ხელ შეუწყობს ღვთის კანონში შესვლას, თუ ჩვენი თემი შევიდა, ხელისუფლების ნება გახდა. ამ შემთხვევაში პენსიონერები შეღავათებით დამატებული პენსიით ისარგებლებენ, სტუდენტები უფასო თუ განახევრებული გადასახადებით ისარგებლებენ. რა ვიცი, აგერ პედაგოგებს ნაკლებად დაექვითებათ ხელფასზე, მაგენი იხეირებენ. რა ვიცი, უამრავი ხეირი იქნება. სოფლის მოსახლეობა იფიქრებს, რომ ადგილზე რამით დასაქმდეს და როცა ექნება პატარა საშუალება, არ იფიქრებს მიგრაციაზე. ჩვენ შეგვიძლია მოთხოვნა, დანარჩენზე ხელისუფლება უნდა იფიქროს, როგორც მაჭახლის ხეობას მიანიჭა, ასევე შეიძლება რომ მიენიჭოს ამ ჩვენს თემსაც. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამას ვსარგებლობდით და მოგვიხსნეს რამოდენიმე წლების წინ. უზრუნველყოფს და შეყავათი იქნება, რაღაც დახმარება იქნება ახალგაზრდობა შენარჩუნდება სოფელში და სოფელი სოფლად დარჩება. სხვანაირად აქ რა უნდა კაც, ტუპიკია, აგერ საზღვარია, ტურისტი შემოვიდა, გააჩერეს მაგე გაროჩე სასაზღვრო პოლიციამ უთხრეს აქ არ შეიძლება მეატრიალეს წევდნენ უკან. რომელი ტურისტი აქ შემომსვლელი, რა უნდა აქ ტურისტს? დაპირებები იყო ამ მთავრობასთან, ბევრჯერ მოთხოვნა გავაკეთეთ ჩვენ, მაგრამ საარჩევნოდ მოვიდოდნენ, დაგვპირდებოდნენ, ყველაფერი იქნება, ასე იქნება, ისე იქნება, მაგრამ რომ ევირჩევდით და წევიდოდნენ, მეორე არჩევნებამდე კაცი არ გამეარდა. რომ მქონდა რაღაც უხსნი. არ ქონდა. შეღავათი არის ძალიან ბევრი, სხვათა შორის არის პირველი პენსია არის მაღალი, შუქის გადასახადზე არის შეღავათი. მერე დაბეღრვა საშემოსავლოს არ ხდება მაღალთიან კანონში სტატუსში და რავი ძალიან ბევრი შეღავათი არის ჯანდაცვის სფეროშიც არის ბევრი რამე დახმარება და ძალიან ბევრი რამე არის და ამით დაგავდება სოფელში ხალხი, რომელიც რომ ექნება სურვილი რომ ადგილზე იყოს, ადგილზე კონდეთ რაღაცა მეტი სარგებელი. Ნაფიქრებ რომ ეს ყველაფერი არის ადგილობრივი ხელისუფლების ბრალი და გეტყვით რატომ ეს არის უყურადღებობა, უინიციატივობა და რა თქმა უნდა თავისი მოქალაქეების, თავის რაიონში მაცხოვრებელი ადამიანების ბედიღბალზე, ასე ვთქვათ, ზერელე დამოკიდებულებით სავსე ხელისუფლების, ასე ვთქვათ, შედეგი და რატო გეტყვით. მთის კანონი, რა თქმა უნდა, ითვალისწინებს შეღავათებს და ეს კარგი არის და იცით რომ კირნათის ხეობის გარდა იგივე მოთხოვნა ჰქონდა მაჭახლის ხეობასაც, სადაც 9 სოფელი არის გაერთიანებული და 2015-2016 წლებში მაჭახლის ხეობაში იყო გამოსვლები, საპროტესტო აქციები ამასთან დაკავშირებით და მოითხოვდნენ და სამართლიანადაც მოითხოვდა მაჭახლის ხეობის წარმომადგენლები, მაცხოვრებლები, რომ მთის კანონით ესარგებლათ აი მაცხოვრებლებსაც, თუმცა აღმოჩნდა რომ იგივე მოთხოვნები ჰქონდათ სხვათა შორის კირნათელებსაც, მაგრამ აღმოჩნდა რომ 2017 წელს მარტო მაჭახლის ხეობის 9 სოფელს მიანიჭნენ და ეს 6 სოფელი დატოვეს. ხო შეიძლებოდა ნორმალური ხელისუფლება ხომ ამასაც მიამატებდა.